გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს მე შემოგთავაზებთ ლექციას თემაზე თამაშთა თეორია. ეს ლექცია არის ერთ-ერთი თემა კურსიდან აზროვნების მათემატიკური წესი. ეს კურსი შეიქმნა და იკითხება თბილისის თავისუფალ უნივერსიტეტში. ეკითხება ყველა პირველ კურსელს, როგორც ზოგად განათლების საგანი. როდესაც გვესმის სიტყვა თამაში, მაშინვე წარმოგვიდგება ფეხბურთი, კალათბურთი და ასე შემდეგ სხვა და სხვა სპორტი. თამაშთა თეორია არა მარტო ამ თამაშებს მოიცავს, ბევრად უფრო ფართო გაგებით გამოიყენება სიტყვა თამაშთა თეორია. თამაშთა თეორია მოიცავს ადამიანების ურთიერთობებს, კომპანიების ურთიერთობებს, ქვეყნების ურთიერთობებს, მაგალითად მე ურთიერთობა მაქვს ადამიანთან. მე არ ვიცი, რაღაც ალტერნატივები მაქვს, რაღაც სტრატეგიებიდან ერთ-ერთი უნდა ავარჩიო და არ ვიცი ჩემი ოპონენტი რა გადაწყვეტილებას მიიღებს. მე უნდა ავარჩიო ოპტიმალური რაღაც აზრით გადაწყვეტილება. იმის მიუხედავად, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ არ ვიცი მოწინააღმდეგის გადაწყვეტილება რა იქნება. თამაშთა თეორიის შედეგებს ჩვენ ყოველდღიურად ხვდებით ცხოვრებაში. მაგალითად, ხშირად ხედავთ, რომ რესტორნები ერთ ადგილას არიან თავმოყრილი, წიგნის მაღაზიები, აფთიაქები. ალბათ ასეთ შემთხვევაც ჰქონია, მანქანით მივდივართ, ბენზინი გვითავდება, ცოტა ნერვიულობთ, როდის გამოჩნდება ბენზინგასამართი სადგური, დიდი ხანი არ ჩანს და შემდეგ რამდენიმე გამოჩნდება ერთად. ეს, რა თქმა უნდა, კლიენტისთვის მოხერხებული არ არის. შეიძლება გვეგონოს, რომ მაშინ თვითონ ბიზნესისთვის არის მომგებიანი ასე, მაგრამ შეიძლება ასეც არ იყოს. არსებობს ასეთი ცნება ნეშის წონასწორობა და ის განსაზღვრავს იმას, რომ ისეა მოწყობილი, როგორც არის. ანუ ბევრ ამოცანაში, ბევრ საკითხში მათემატიკური ფორმულები განსაზღვრავენ, როგორ ცხოვრობ და რატომ. ეს ლექცია გათვლილი არის ფართო აუდიტორიაზე და არ მოითხოვს არავითარ, თითქმის არავითარ სპეციფიკურ ცოდნას მათემატიკიდან. დავიწყოთ ერთი მაგალითით, რომელსაც ჰქვია ტუსახტა დილემა და რაზეც დღემდე კამათობენ ფილოსოფოსები, ფსიქოლოგები, ეკონომისტები და ასე შემდეგ. წარმოვიდგინოთ, რომ ორმა კრიმინალმა ჩაიდინა დანაშაული, ერთი და იგივე დანაშაული ჩაიდინა, დაიჭირეს ეს კრიმინალები და ცალ-ცალკე კამერაში ზიან. ერთმანეთთან კონტაქტი არ აქვთ, ერთმანეთს ვერ ესაუბრებიან და მათ უნდა მიიღონ გადაწყვეტილება ინდივიდუალურად, აღიარონ თუ არ აღიარონ დანაშაული. რასიზამს მეორე ტუსაღი, პირველმა ტუსაღმა ეს არ იცის. ზოგადად არსებობს 4 ვარიანტი, რა შეიძლება მოხდეს. შეიძლება ორივე მაღიაროს დანაშაული, არც ერთმა არ აღიაროს დანაშაული, პირველმა აღიაროს და მეორემ არა, ან მეორე მაღიაროს და პირველმა არ აღიაროს დანაშაული. კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ერთმა ტუსაღმა არ იცის რა გადაწყვეტილებას მიიღებს მეორე ტუსაღი, აღიარებს თუ არა, მაგრამ მათ ძალიან კარგად იციან აი ეს მატრიცა, სადაც ჩვენ ვხედავთ რა სასჯელი მოელით მათ ამ 4 შემთხვევაში. აი, როგორ წავკითხოთ ეს მატრიცა. აი, მარცხენა მხარეზე არის პირველი ტუსაღი, ტუსაღი A. ზევით არის მეორე ტუსაღი, ლურჯად მოჩანს ტუსაღი B. ტუსაღ A-ს აქვს ორი ალტერნატივა, აღიაროს ან არაღიაროს. ტუსაღ B-საც იგივე ორი ალტერნატივა აქვს, აღიაროს ან არაღიაროს დანაშაული. როგორც ვთქვით, ეს სულ არსებობს 4 ვარიანტი, რა შეიძლება მოხდეს და აი ეს 4 უჯრა აჩვენებს თითოეულ შემთხვევაში რა მოხდება. მაგალითად, თუ ორივე მაღიარა, აი აქ ხედავთ, რომ მათ მიუსჯიან 5 წელს, ესე იგი დანაშაული მოხდა, 5 წელს მიუსჯიან. განვიხილავთ ზედა მარჯვენა უჯრა, ეს არის როცა ტუსაღმა ამ აღიარა და ტუსაღი B არ აღიარებს დანაშაულს. დანაშაული მაინც გაიხსნება, იმიტომ რომ ერთ-ერთ მაღიარა დანაშაული. დანაშაულის გახსნა მოხდა პირველი ტუსაღის, ტუსაღი A-ს აღიარების საფუძველზე, ამიტომ მას გაათავისუფლებენ, მეორე ტუსაღს კი მიუსჯიან ციხეს 20 წლით. ქვედა მარცხენა უჯრა არის პირიქით, როდესაც პირველმა ტუსაღმა, ტუსაღმა A-მ არ აღიარა, ტუსაღმა B-მ აღიარა დანაშაული. მაშინ მეორე ტუსაღს, ტუსაღ B-ს გამოუშვებენ, პირველს ჩასვამენ ციხეში 20 წლით.
ქვედა მარჯვენა უჯრა არის საინტერესო უჯრა. ეს არის შემთხვევა, როდესაც არცეთმა არ აღიარა დანაშაულს ვერ დაუმტკიცებენ, შეიძლება რაღაც წვრილმანზე მოედაონ და ორივეს მიუსჯიან თითო წელს. მოდით ახლა დავთვალოთ ჯამურად ამ ოთხ შემთხვევაში რამდენი წელი შეხვდებათ ტუსაღებს. თუ ორივე მაღიარა ორივეს მიუსჯიან 5-5 წელს, ჯამში ეს იქნება 10 წელი. თუ არც ერთმა არ აღიარა, მაშინ თითო-თითო წელი მიესჯებათ. 1 + 1 არის 2. თუ ერთმა აღიარა და მეორემ არ აღიარა, მაშინ 1-ს 0 წელს მიუსჯიან, მეორეს 20 წელს და ჯამში ეს არის 20 წელი. ეხლა ვისაუბროთ, რომელი სიტუაცია არის სოციალურად ოპტიმალური. სოციალურად ნიშნავს ჯამურად. სოციალურად მოდის სიტყვიდან სოციუმი. საზოგადოება. ამ შემთხვევაში ეს საზოგადოება შედგება ორი ადამიანისაგან, ორი ტუსაღისაგან და სოციალურად ოპტიმალური ნიშნავს ჯამურად ოპტიმალური. რომელი სიტუაცია ჯამურად ოპტიმალური? ცხადია, ოპტიმალურია სიტუაცია, როდესაც არც ერთი არ აღიარებს და მათ მიუსჯიან თითო წელს. ჯამში ეს იქნება 2 წელი. სხვა შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ, რომ ეს არის ან 10 წელი, ან 20 წელიც შეიძლება იყოს. ანუ საღი აზრი ამბობს, რომ არც ერთმა არ უნდა აღიაროს დანაშაული და თითოს მიუსჯიან თითო წელს. ჯამურად, ანუ სოციალურად ეს არის ოპტიმალური გადაწყვეტილება. მაგრამ მოდით ნახოთ, რას ამბობს მკაცრი ლოგიკა. თუ თითოეული გამოვა საკუთარი ეგოისტური ინტერესიდან და ადამიანები ხშირად ასეც მოქმედებენ და ელემენტარულად გაანალიზებს აი ამ მატრიცას, მოდით ნახოთ, რა გადაწყვეტილებას მიიღებენ ეს ტუსაღები. წარმოვიდგინოთ, რომ მე ვარ ტუსაღი A. ვზივარ ჩემთვის კამერაში, ვფიქრობ და ვაანალიზებ, მეტი საქმე რა მაქვს, კამერაში ვზივარ და სხვა საქმე არაფერი მაქვს. და ვფიქრობ, რას იზამს ტუსაღი B. ორი ვარიანტია, ტუსაღი B აღიარებს ან არ აღიარებს. მოდით სალსარგე განვიხილოთ ეს ორი ვარიანტი. აი ეს სვეტი, პირველი სვეტი, მარცხენა სვეტი არის სიტუაცია, როდესაც ტუსაღი B აღიარებს დანაშაულს. ამ შემთხვევაში მე შემიძლია ვაღიარო დანაშაული ან არ ვაღიარო დანაშაული. თუ ვაღიარე დანაშაული, აქ მატრიციდან ჩანს, რომ 5 წელს მომისჯიან, თუ არ ვაღიარე დანაშაული, მომისჯიან 20 წელს. რა ჯობია? ცხადია, აღიარება ჯობია. 5 წელი ციხეში ჯობია 20 წელს. ანუ მე არ ვიცი, რას იზამს ტუსაღი B, მაგრამ თუ ის აღიარებს, ჩემთვის ჯობია აღიარება. ეხლა განვიხილოთ, მოდით მეორე შემთხვევა. ტუსაღი B არ აღიარებს. მაშინ მეორე სვეტთან გვაქვს საქმე, აქ თუ მე ვაღიარებ, მაშინ მომისჯიან 0 წელს, თუ არ ვაღიარებ, მომისჯიან 1 წელს. აქაც ამ შემთხვევაშიც ცხადია, ჯობია ვაღიარო, იმიტომ რომ 0 წელი ჯობია 1 წელს. ანუ მე არ ვიცი ტუსაღი B რას იზამს, მაგრამ ორივე შემთხვევაში აღიარებს თუ არ აღიარებს. თუ აღიარებს, აი ნახეთ, ჩემთვისაც აღიარება ჯობია, იმიტომ რომ 5 წელი ჯობია 20 წელს. თუ არ აღიარებს, ჩემთვის მაინც აღიარება ჯობია, 0 წელი ჯობია 1 წელს. ანუ ყველა შემთხვევაში, რაც არ უნდა, როგორაც არ უნდა მოიქცეს ტუსაღი B, ჩემთვის ჯობია აღიარება. აი ამას ეწოდება დომინანტური სტრატეგია. აღიარების სტრატეგიას ეწოდება დომინანტური სტრატეგია. იმიტომ რომ ეს სტრატეგია ყველა შემთხვევაში, ანუ რაც არ უნდა მოიმოქმედოს ტუსაღმა B, ყველა შემთხვევაში ჯობია არ აღიარების სტრატეგიას. და რეზულტატი იქნება აი ეს, ზედა მარცხენა უჯრა. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ორივე მეორე ტუსაღიც რა თქმა უნდა იგივე სიტუაციაშია, იგივენაირად მსჯელობს, ისიც გამოდის თავისი ეგოისტური ინტერესებიდან, გაანალიზებს ამ მატრიცას, ძალიან რთული გასაანალიზებელი არ არის და მივალს სიტუაციამდე, როდესაც ორივე აღიარებს, მაშინ როდესაც იგივე მატრიციდან ძალიან კარგად ჩანს, რომ არ აღიარება ჯობია აღიარებას. ორივეს რომ არ ეღიარებინა, მიიღებდნენ თითო წელს, მაგრამ აი მკაცრი ლოგიკა ამბობს, რომ ორივე აღიარებს თავის დანაშაულს. არის აქ რა თქმა უნდა რაღაც წინააღმდეგობრივი. და მოდით გადავიდეთ ახლა აი ასეთ თამაშზე. ეს მართლაც თამაშია. ბრიტანეთში არის ასეთი სატელევიზიო გადაცემა, რომელსაც ჰქვია Split or Steal.
გაყოფა თუ მიტაცება, ასე გადავთარგმნე მე ქართულად. Ამ კონკრეტულ თამაშში ფინალში იყო გასული ეს ორი ადამიანი, მამაკაცი და გოგონა. გასაყოფი აქვთ მათ 100,000 ფუნტი. Титоулс აქვს ალტერნატივა ან მიიღოს გადაწყვეტილება გაყოფის ან მიტაცების. როგორ იღებენ ამ გადაწყვეტილებას? მოდით ამასაც ვიტყვით თავიდან. Титоулс ურიგდება ორი მოოქროვილი ბურთი, ამიტომ გადაცემას ქვია golden balls. ორი მოოქროვილი ბურთი, რომელიც შუაზე იხსნება და მამაკაცაც მიუტანენ ორ ბურთს, შუაზე გახსნის და ერთ საწერია გაყოფა, მეორე საწერია მიტაცება. Split or steal. გოგონასაც აქვს ორი ბურთი, რომელი და შეხედავს გოგონა, რომელია split, რომელია steal, ანუ რომელია გაყოფა, რომელი მიტაცება. ბოლოს ორივენი თითო ბურთს აირჩევენ და ერთდროულად გახსნიან, ერთდროულად აჩვენებენ თამაშის წამყვანს და აუდიტორიას თავიანთ გადაწყვეტილებას. ანუ აქაც ჯამურად 4 ვარიანტია. აი მამაკაცს აქვს 2 ვარიანტი გაყოფა თუ მიტაცება, გოგონასაც აქვს 4 ვარიანტი გაყოფა თუ მიტაცება და მოდით გავაანალიზოთ ამ 4 უჯრიდან, ამ 4 შესაძლებლობებიდან თითოეული ცალ-ცალკე. ზედა მარცხენა უჯრა, ეს არის, როდესაც ორივე ამბობს გაყოფას, ამ შემთხვევაში თამაშის წესების თანახმად 100,000 ფუნტს გაიყოფს ეს ორი ადამიანი და титоул შეხვდება 50,000 ფუნტი ცალ-ცალკე. ზედა მარჯვენა უჯრა, ეს არის, როდესაც მამაკაცი ამბობს გაყოფას, გოგონა ამბობს მიტაცებას. ამ შემთხვევაში თამაშის წესების თანახმად მთელი ფული მიაქვს მას, ვინც თქვა მიტაცება. ქვედა მარცხენა უჯრა არის პირიქით, როდესაც მამაკაცი ამბობს მიტაცებას და გოგონა ამბობს გაყოფას. ამ შემთხვევაში მამაკაცი წაიღებს მთელ ამ 100,000 ფუნტს და ქვედა მარჯვენა უჯრა არის საინტერესო, როდესაც ორივე ამბობს მიტაცებას. თამაშის წესების თანახმად ამ შემთხვევაში მთელი ფული რჩებათ თამაშის ორგანიზატორებს, მოთამაშეებს ვერაფერი ვერ მიაქვს სახლში. ეხლა ვთქვათ სოციალურად ჯამურად როგორი სიტუაცია არის. ამ 4 შემთხვევიდან 3 შემთხვევაში მთელი ფული მოთამაშეებს მიაქვს, შეიძლება სხვადასხვა პროპორციით. ერთადერთ შემთხვევაში, როდესაც ორივე ამბობს მიტაცებას, მათ ვერაფერი ვერ მიაქვს სახლში. ეს არის სოციალურად ყველაზე არასასურველი, ყველაზე ცუდი ვარიანტი, როდესაც ორივე იტყვის მიტაცებას. მაგრამ მოდით ახლა ვნახოთ, რას ამბობს ლოგიკა. თუ თითოეული გაანალიზებს აი ამ მატრიცას და თავისი ინტერესიდან გამოვა, რა გადაწყვეტილება უნდა მიიღონ მათ. მოდით მე ჩავდგები აი ამ კაცის პოზიციაში, ფიქრობ, რა გადაწყვეტილება მივიღო. მე არ ვიცი გოგონა რა გადაწყვეტილებას მიიღებს, მაგრამ ორიო ვარიანტს განვიხილავ. ცალკე განვიხილავ ვარიანტს, როცა გოგონამ გაყოფა თქვა და ცალკე განვიხილავ ვარიანტს, როდესაც გოგონამ თქვა მიტაცება. როდესაც გოგონა იტყვის გაყოფას, ამ შემთხვევაში მეც თუ გაყოფა ვთქვი, მივიღებ 50,000 ფუნტს. თუ მიტაცება ვთქვი, მივიღებ 100,000 ფუნტს. აი კითხვა რო დავსვათ, რა ჯობია ამ შემთხვევაში? ცხადია 100,000 ფუნტი ჯობია 50,000 ფუნტს, ამიტომ ჩემთვის ამ შემთხვევაში, ანუ თუ გოგონა ამბობს გაყოფას, ჩემთვის ჯობია მიტაცების თქმა. თუ გოგონა ამბობს მიტაცებას, აი მეორე ვარიანტი, ამ შემთხვევაში მე გინდა მიტაცება ვთქვა, გინდა გაყოფა, ორივე შემთხვევაში არაფერი არ მიმაქვს, არაფერი არ შემხვდება, ნოლია ორივე შემთხვევაში. ამ შემთხვევაში სულ ერთი არას ვიტყვი. მოდით კიდე ერთხელ გავაანალიზოთ. თუ გოგონა ამბობს გაყოფას, მე მირჩევნია ვთქვა მიტაცება. თუ გოგონა ამბობს მიტაცებას, მე მირჩევნია, აქ არაფერი არ მირჩევნია, აქ სულ ერთია რას ვიტყვი. ესე იგი, ასე შეიძლება ჩამოვაყალიბოთ ეს სიტუაცია, რომ მიტაცების თქმა ჩემთვის არასოდეს არ მოიტანს უარეს შედეგს, ვიდრე გაყოფის თქმა. თუმცა არის შემთხვევა, როცა მიტაცების თქმა უკეთეს შედეგს მოიტანს ჩემთვის. ანუ ასე შეიძლება ვთქვათ, რომ მიტაცების თქმა ჩემთვის მეტია ან ტოლი, უკეთესია ან იგივე შედეგის მომტანია, როგორც გაყოფის თქმა. ამ შემთხვევაში ცხადია, მე უნდა ვთქვა ყველა შემთხვევაში მიტაცება. გოგონაც ცხადია იგივე სიტუაციაშია, თუ ისიც სწორად გაანალიზებს ყველაფერს და რთული გასაანალიზებელი არ არის, რა თქმა უნდა, და თავისი ეგოისტური ინტერესებიდან გამოვა,
მანაც უნდა თქვას მიტაცება. Და აქ მივიღებთ ძალიან საინტერესო შედეგს, მივალთ ორივე თუ ლოგიკურად იმჟელებს, ორივე თუ გამოვა თავისი ინტერესიდან, ეგოისტური ინტერესიდან, მხოლოდ თავის თავზე იფიქრებს და ადამიანები ხშირად ასეც იქცევიან. მივიღებთ სოციალურად ყველაზე ცუც, ანუ ჯამურად ყველაზე ცუც სიტუაციას, როცა არავის არაფერი არ ხვდება. რა თქმა უნდა, ყველა ასეთი თამაში დამთავრდებოდა ამ რეზულტატით, ორივე მხარე ეტყოდა მიტაცებას და არავის არაფერი არ შეხვდებოდა, რომ არა ადამიანური ფაქტორი. კაცრი ლოგიკის გარდა საქმეში შემოდის ადამიანური ფაქტორი, როდესაც თამაშის წამყვანი მიმართავს მოთამაშეებს და ეუბნება, რომ აი რამდენიმე წუთი გაქვთ, თქვენ ახლა ისაუბრეთ და რაღაცა მოილაპარაკეთ. ეს რაღაცა ნიშნავს, რომ მოთამაშეები ჩახედავენ ერთმანეთს თვალებში, გულზე ხელს დაიდებენ, დაიფიცებენ, რომ ძალიან კარგი ადამიანები არიან, რომ მოდი ვენდოთ ერთმანეთს, თორე ხო ვიცით, რომ ისე მიტაცებას ვიტყვით და არაფერი არ შეხვდება და ორივემ თქვა გაყოფა. ამის შემდეგ რა მოხდება სინამდვილეში, ეს უკვე სხვა საქმეა. სინამდვილეში რა ვარიანტს აირჩევენ, გაყოფას აირჩევს თუ მიტაცებას თითოეული მოთამაშე, ეს სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვანაირად ხდება, სხვადასხვანაირად მთავრდება ეს თამაში და აი ერთ-ერთი საინტერესო თამაში არის შემდეგი, რომლის ვიდეოც აი აქ ახლა ჩვენ შეიძლება ვნახოთ. ნახეთ ეს თამაში, საინტერესო დასრულდა და მოდით ნახოთ კიდევ ერთი თამაში. ამ თამაშების ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო თამაში არის შემდეგი. თამაშთა თეორიას დიდი მნიშვნელობა აქვს ბიზნესში და აქაც ხშირად მივყავართ პარადოქსულ სიტუაციამდე. Да модит ერთი კონკრეტული მაგალითი ვთქვათ, რო არ გვეგონოს, რომ თამაშთა თეორია მართლაც მხოლოდ თამაშებს შეეხება, მოდით მოვიყვანოთ ერთი მაგალითი ბიზნესიდან. დაუშვათ ქვეყანაში გვაქვს ორი მობილური კომპანია. ეს ლექცია საქართველოსი არ არის, მაგრამ რაღაც წლების წინ საქართველოსი ასე იყო, მაგთი და ჯეოსელი ორი კომპანია იყო, მაგრამ ეს უბრალოდ დამთხევა არის. სიმარტივისთვის ჩავთვალოთ, რომ ორი მობილური კომპანია არის და დაუშვათ მოგება ამ ბაზარზე არის 10 მილიონი. ეს რიცხვიც უბრალოდ ჰაერიდან ავიღე, მრგვალი რიცხვია და თან ძალიან კარგად იყოფა ორზე. ჩავთვალოთ, რომ ეს ორი კომპანია ერთნაირად წარმატებული კომპანიაა, დავარქვათ მათ ადაბე კომპანიები და ამ 10 მილიონ დოლარს თანაბრად იყოფენ. 5 მილიონი ერთს აქვს მოგება და 5 მილიონი აქვს მეორეს. თუ რეკლამას არ გააკეთებენ, იმიტომ რომ რეკლამა კიდეც ალკე თანხაჯდება. თუ რეკლამას არ გააკეთებენ და ამაზე თანხას არ დახარჯავენ, ერთსაც 5 მილიონი ექნება და მეორესაც 5 მილიონი ექნება. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ აი ზაფხულიდან თითოეულ შეუძლია დაიწყოს სარეკლამო კამპანია, ანუ სარეკლამო რგოლები დაამზადოს და მაშინ ეს გაზრდის მათ შემოსავალს, რა თქმა უნდა, თუ მეორე კომპანიამ არ გააკეთა რეკლამამ. ამიტომ თითოეულ კომპანიას, ადაბე კომპანიას, სალსალკე აქვს ორი ალტერნატივა: ზაფხულიდან დაიწყოს რეკლამები, ან არ დაიწყოს რეკლამები. და ერთიანობაში აქაც გვაქვს ოთხი სიტუაცია: როდესაც ორივე აკეთებს რეკლამას, როდესაც არც ერთი არ აკეთებს რეკლამას, პირველი აკეთებს რეკლამას, მეორე არა და პირიქით. რამდენი იქნება მათი შემოსავალი ამ შემთხვევაში, აი აქ ჩანს ამ მატრიცაზე. დავიწყოთ იმ შემთხვევით, როდესაც არც ერთი არ აკეთებს რეკლამას და მაშინ იმ 10 მილიონს, რაც არის მოგება ზოგადად ამ ბაზარზე, თანაბრად იყოფენ. აი ახლა განვიხილოთ ზედა მარჯვენა უჯრა, როდესაც კომპანია A აკეთებს რეკლამას და კომპანია B არ აკეთებს რეკლამას, მაშინ წარმოვიდგინოთ, რომ იმ 5 მილიონიდან, რაც იყო B კომპანიის მოგება, 4 მილიონს A კომპანია გადმოქაჩავს თავისკენ ამ რეკლამებით და ესე იგი გვექნება 9 მილიონი და 1 მილიონი მოგება შესაბამისად. ოღონდ ჩავთვალოთ, რომ სარეკლამო კამპანიის წარმოება ღირს დაახლოებით 2 მილიონი და ამ 2 მილიონიდან კომპანია A-ს დარჩება 7 მილიონი, ანუ იქნება 7 მილიონი და 1 მილიონი მოგება შესაბამისად. აქ გვაქვს მეორე შემთხვევა, როდესაც არის პირიქით: კომპანია A არ აკეთებს რეკლამას, კომპანია B აკეთებს რეკლამას, მაშინ პირიქით
ა კომპანიის შემოსავალი იქნება 1 მილიონი, ანუ მოგება იქნება 1 მილიონი, ბ კომპანიის იქნება 7 მილიონი. და ზედა მარცხენა უჯრა არის სიტუაცია, როდესაც ორივე კომპანია აკეთებს რეკლამას. ჩავთვალოთ, რომ ორივე ერთნაირად წარმატებულ სარეკლამო კამპანიას აწარმოებს და ორივე ხარჯავს 2-2 მილიონს და 5-5 მილიონის მაგივრად მათი მოგება არის 3-3 მილიონი. ასე გამოიყურება ეს матриცა და ახლა მოდი ვთქვათ, რომელი სიტუაცია ამ 4-დან არის სოციალურად ოპტიმალური, ანუ საუკეთესო ჯამურად, საუკეთესო ამ ორი კომპანიისთვის და სოციალურად ყველაზე ნაკლებ სასურველი. ესეც დავთვალოთ. რა თქმა უნდა, სოციალურად ოპტიმალურია, როდესაც არც ერთი არ აკეთებს რეკლამას, 5.5 მილიონი, 10 მილიონი მოგება ექნება ჯამში მათ. და სოციალურად ყველაზე არასასურველი არის, როდესაც ორივე აკეთებს რეკლამას, 3-3 მილიონი მოგება აქვს, ჯამურად 6 მილიონი. დარჩენ ორ შემთხვევაში 8 მილიონია ჯამში მოგება. ანუ სოციალურად ყველაზე კარგი არის, როდესაც არ აკეთებენ რეკლამას და სოციალურად ყველაზე ცუდია, როდესაც ორივე აკეთებს რეკლამას. მოდით ახლა ვნახოთ რა მოხდება სინამდვილეში, თუ ეს ორი კომპანია არ დაილაპარაკებს, არ მოილაპარაკებს ერთმანეთში და ასეთი მოლაპარაკებები კანონითაც აკრძალულია და სათითაოდ ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად მიიღებენ გადაწყვეტილებას ზაფხულიდან დაიწყონ თუ არა სარეკლამო კამპანია. ინდივიდუალურად ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად უნდა მიიღონ მათ ასეთი გადაწყვეტილება. წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვართ კომპანია A-ს წარმომადგენლები და ახლა ვფიქრობთ, რა სიზამს კომპანია B. აქაც ცხადია, უნდა განვიხილოთ ორი ვარიანტი. როდესაც კომპანია B აკეთებს რეკლამას, აი ეს არის სიტუაცია, როდესაც კომპანია B აკეთებს რეკლამას, პირველი სვეთთან გვაქვს საქმე. ამ შემთხვევაში ჩვენი კომპანია A თუ გააკეთებს რეკლამას, მისი მოგება იქნება 3 მილიონი, თუ არ გააკეთებს რეკლამას, მოგება იქნება 1 მილიონი. რა ჯობია რეკლამის გაკეთება თუ არ გაკეთება? ცხადია, გაკეთება ჯობია რეკლამის, ამ შემთხვევაში 3 მილიონი ჯობია 1 მილიონს. განვიხილოთ მეორე შემთხვევა. დაუშვათ, კომპანია B არ დაიწყებს რეკლამას გაზაფხულზე. ამ შემთხვევაში ჩვენ თუ გავაკეთებთ რეკლამას, მაშინ ჩვენი მოგება იქნება 7 მილიონი, თუ არ გავაკეთებთ რეკლამას, მოგება იქნება 5 მილიონი. აქაც 7 მილიონი ჯობია 5 მილიონს, ესე იგი რეკლამის გაკეთება ჯობია რეკლამის არ გაკეთებას. ეს ნიშნავს, რომ რეკლამის გაკეთება არის დომინანტი სტრატეგია. რაც არ უნდა გააკეთოს კომპანია B-მ, გააკეთოს რეკლამა ან არ გააკეთოს, ჩვენთვის ყველა შემთხვევაში ჯობია რეკლამის გაკეთება. ანუ კიდევ ერთხელ, აი 3 ჯობია 1-ს, 7 ჯობია 5-ს. ანუ ზედა სტრიქონი, რეკლამის გაკეთების სტრიქონი, ჯობია რეკლამის არ გაკეთების სტრიქონს. ცალსარკე 3 ჯობია 1-ს, 7 ჯობია 5-ს. ანუ რაც არ უნდა მოიმოქმედოს კომპანია B-მ, კომპანია A-სთვის რეკლამის გაკეთება ჯობია რეკლამის არ გაკეთებას. იგივენაირად ფიქრობს, რა თქმა უნდა, კომპანია B-ც და ორივე გააკეთებს რეკლამას და აღმოჩნდება სინამდვილეში სოციალურად ყველაზე ცუდ სიტუაციაში. ეს აჩვენებს, თუ რამდენად დიდია ცდუნება კომპანიებმა მოილაპარაკონ და კონდეთ შეთანხმებული სტრატეგია. თუმცა ამასთან დაკავშირებით არსებობს კანონი, რომელიც კრძალავს ასეთ მოლაპარაკებებს, შეიძლება ფინანსური სასჯელიც დაადონ კომპანიებს. იყო საქართველოსში შემთხვევა, როდესაც რამდენიმე წლის წინ ბენზინშემომტანი კომპანიები დააჯარიმეს. ბრალდება იყო, რომ ისინი აწარმოებდნენ მოლაპარაკებებს და საერთო ფასებს ადებდნენ გასაყიდ ბენზინს. განვიხილოთ კიდევ ერთი მაგალითი. დაუშვათ, წელს მსოფლიოში მოვიდა ხორბლის ბევრად უფრო დიდი მოსავალი, თქვათ, კარგი ამინდები იყო მთელ მსოფლიოში და ბევრად უფრო დიდი მოსავალი, თქვათ, 20%-ით უფრო დიდი მოსავალი, ვიდრე ჩვეულებრივ მოდის. რაც არ უნდა პარადოქსულად ჟღერდეს, ამას შეიძლება დააზარალოს კიდევაც ფერმერები. მოდით მე ძალიან გავამარტივებ ამ სიტუაციას, იმისთვის რომ თავარი მათემატიკური არსი იყოს გასაგები. დაუშვათ, რომ მთელი ეს ხორბალი 20%-ით მეტი ვიდრე ჩვეულებრივ მოდიოდა, დაიფქვა, გამოცხვა პური და გასაყიდად გავიდა მაღაზიებში. ესე იგი, 20%-ით მეტი პური არის გასაყიდი მაღაზიაში. მე როგორც მყიდველმა 20%-ით მეტი პური უნდა ვიყიდო. რაღაცამ უნდა მაიძულოს 20%-ით მეტი პური ვიყიდო, ეს იქნება, რა თქმა უნდა, ფასდაკლება.
თუმცა ისიც თქვათ, რომ პური არ არის ისეთი პროდუქტი, რომელიც დეფიციტია, ჩვეულებრივ ადამიანი ყიდულობს იმდენ პურს, რაც მას სჭირდება. 20% მეტი პური რომ მაყიდინონ, მე ალბათ უფრო მეტად უნდა გამიაფონ პური, ვიდრე 20%-ია. შეიძლება 40%-იც გაიაფება და ჭირდეს იმას, რომ მე 20%-ით მეტი პური ვიყიდო, ვიდრე ვყიდულობდი ჩვეულებრივ. Და როგორც ვთქვით, ამან შეიძლება ფერმერები დააზიანოს. Თუ რა თქმა უნდა, ჩვენ გავამართვიეთ სიტუაცია, რომ მთელი ხორბალი დაიფქვა და გავიდა გასაყიდად. Რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ხდება მოლაპარაკება, ფერმერები მოილაპარაკებენ, რომ რაღაც ნაწილი ხორბლის გადაინახონ შავი დღისთვის, ანუ მოუსავლიანი წლისთვის და მაშინ გამოიყენონ ეს ზედმეტი ხორბალი. თუმცა აქ შეიძლება დავსვათ კითხვა, ცალკე აღებული ერთი ფერმერისთვის რა იქნება დომინანტი სტრატეგია? ორი მას აქვს ორი სტრატეგია: ან გაიტანოს მთლიანად მისი ხორბალი ბაზარზე, ან 20% არ გაიტანოს, შეინახოს და დანარჩენი გაიტანოს ბაზარზე. ამ ორი სტრატეგიიდან რა იქნება მისთვის დომინანტი სტრატეგია? მისთვის დომინანტი სტრატეგია მთელი ხორბალი თავის 20%-იანად გაიტანოს ბაზარზე, რადგანაც მისი ხორბალი ეს არის წვეთი ზღვაში, მსოფლიოში მოსულ ხორბალთან შედარებით, და მთელი ხორბალიც რო გაიტანოს ბაზარზე, ეს ფასს არ შეცვლის. თუმცა თუ ყველა ასე მოიქცევა, თუ ყველა ამ 20%-ს გაიტანს ბაზარზე, მაშინ როგორც ნახეთ, შეიძლება ეს ყველასთვის იყოს წამგებიანი. აქაც არის მაგალითი იმისა, რომ მოლაპარაკება არის კარგი სტრატეგია მათთვის, რომ რაღაც ნაწილი ხორბლისა გადაინახონ მოუსავლიანი წლებისთვის. ჩვენ აქამდე რაც მაგალითები განვიხილეთ, ყველა იყო მაგალითი, როდესაც მოლაპარაკებას აზრი ჰქონდა. მოლაპარაკებით ჯამურად ორივე მხარე იგებდა, ჯამში მხარეები იგებდნენ. არის ისეთი თამაშები, სადაც მოლაპარაკებას აზრი არ აქვს, მაგალითად ეგრეთ წოდებული ნულოვანი თამაშები, zero sum game. ეს არის ისეთი თამაშები, როდესაც რამდენსაც ერთი იგებს, იმდენს აგებს მეორე. მაშინ იქ მოლაპარაკებას აზრი არ აქვს, რაზე უნდა მოველაპარაკო მე ჩემ ოპონენტს, შენ წააგე და მე მოვიგებო, რა თქმა უნდა ამაზე არ დამთანხმდება. ამიტომ ასეთ თამაშებში მოლაპარაკებას აზრი არ აქვს. ერთ-ერთი ასეთი მაგალითი ასეთ თამაშებისა არის შემდეგი. წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ ვთამაშობთ ასეთ რამეს, მე გეთამაშები თქვენ, ორი ადამიანი ვთამაშობთ, მე და თქვენ. აი ჯეირანი რო არის იმის მსგავსად, 1 2 3 და ერთდროულად ვშლით ერთთიც ან ორთიც ერთმანეთისაგან დამოუკიდებლად. აი მაგალითად 1 2 3 და მე გავშალე 1 თითი. დავუშვათ ამ დროს თქვენ გაშალეთ 2 თითი. 1 + 2 ეს არის 3. 3 კენტირიცხვია. მაგაი რაღაცებს გასწავლით და ჩავთვალოთ, რომ კენტი იყოს ჩემი მოგება და თქვენ მაძლევთ მე მაგალითად $3. თუ მოხდება ისე, რომ თქვა შემდეგ თამაში კიდე 1 2 3 და მე 2 თითი გავშალე და თქვენ ისე 2 თითი გავშალეთ, 2 + 2 არის 4, 4 ლუწი რიცხვია, ლუწი თქვენი მოგება იყოს, ჩემი წაგება და $4 გაძლევთ მე ამ შემთხვევაში. სულ იქნება 4 შემთხვევა, აი ეს матриცა, ამ თამაშის მოგება წაგების матриცაც ვნახოთ. აი ეს მხარეზე მარცხენა სვეტი, ეს არის ჩემი ორი ალტერნატივა. 1 თითი გავშალო თუ 2 თითი და ზედა სტრიქონი არის თქვენი ორი ალტერნატივა. 1 თითი შეგიძლიათ გაშალოთ და 2 თითი გაშალოთ. ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, აი თუ მაგალითად ორივე თითო თითი გავშალეთ, 1 + 1 არის 2. 2 ჩემი წაგება არის, მე თქვენ გაძლევთ $2 და წერია -2. აი ეს რიცხვები აქ რაც მოჩანს წითლად ჩაწერილი, ეს არის ჩემი თვალთახედვით დანახული. ჩემთვის წაგება არის ეს $2 და ამიტომ ჩავწერე -2. ზედა მარჯვენა რიცხვი ეს არის +3 წერია, ეს არის შემთხვევა როცა მე 1 თითი გავშალე და თქვენ 2 თითი. ჯამში ეს არის 3, 3 კენტი რიცხვია, კენტი ჩემი მოგებაა, თქვენ გამივიღეს $3 და ამიტომ ჩავწერე +3. და აქ გვაქვს 4 რიცხვი და ვხედავთ, რომ ამ 4 შემთხვევიდან 2 შემთხვევაში მე ვიგებ $3 და დანარჩენ 2 შემთხვევაში ვაგებ $2 ან $4. საშუალოდ ესეც 3-ია.
ანუ 4 შემთხვევიდან 2 შემთხვევაში ვიგებ 3 დოლარს, დანარჩენი 2 შემთხვევაში ვაგებ 2 დოლარს ან 4 დოლარს. საშუალო იქაც 3-ია. ცხადია, თანაბარი თამაშია, ხომ? არც აგებს ერთ-ერთი მხარე, არც იგებს. ორივე თანაბარ სიტუაციაში ვართ. თლად ასე არ არის თურმე. არ არის ეს თანაბარი თამაში. ერთ-ერთი მხარისთვის ეს არის მომგებიანი, მეორე მხარისთვის წამგებიანია და თურმე ეს მომგებიანი არის ჩემთვის, ვინც ირჩევს კენტს, ვისთვისაც კენტი არის მოგება. როდესაც დიდ აუდიტორიაში კითხულობ ამ ლექციას და ვსვამ, ვისთვის არის ეს თამაში მომგებიანი, დაახლოებით აუდიტორიის მესამედი ამბობს, რომ თანაბარია, მესამედი ამბობს, რომ კენტებისთვის, კენტი ვისთვისაც არის მომგებიანი, იმისთვის არის მომგებიანი და მესამედი ამბობს, რომ აი მეორე მხარისთვის, ვისთვისაც ლუწია მომგებიანი, ვისთვის არის მომგებიანი ეს თამაში. სინამდვილეში აქ ვიგებ მე, ვისთვისაც კენტია მოგება. ამის დასაბუთება ეხლა გამოვტოვებთ, აქ სლაიდები შეგიძლიათ ნახოთ, არ არის რთული. მარტივი ალბათობის თეორია ჭირდება და წრფივი განტოლებების ამოხსნის ცოდნა, რაც არ არის რთული, მაგრამ თვითონ რეზულტატი არის საინტერესო. რეზულტატი არის ასეთი, რომ ჩემთვის, ვისთვისაც კენტი მოგება, ოპტიმალური სტრატეგია არის შემდეგი, რომ ყოველ თამაში 7-12-ის ალბათობით გავშალო 1 თითი, ხოლო 5-12-ის ალბათობით გავშალო 2 თითი. ანუ მე საერთოდ არ უყურებ თქვენს წინა ისტორიას, ფსიქოლოგიურ წიახსვლებში არ შევდივარ, რომ ჩემმა ოპონენტმა თქვათ 1 თითი გაშალა ბევრჯერ და ახლა 2 თითი გაშლის, ან რაღაც ასეთ მსჯელობებს არ ვაკეთებ. უბრალოდ ყოველ თამაში არ მაინტერესებს წინა ისტორია, მიუხედავად წინა ისტორიისა რა მოხდა, წინა თამაშებში რა რეზულტატი იყო, ამის მიუხედავად ყოველ თამაში 7-12-ი ალბათობით შვილი 1 თითს, 5-12-ი ალბათობით შვილი 2 თითს. და რა არის თურმე რეზულტატი? რეზულტატი არის ის, რომ თამაში საშუალოდ ვიგებ მე 1-12 დოლარს. ეს თამაში ჩემთვის არის მომგებიანი და საშუალო მოგება თამაში არის 1-12 დოლარი. ამას თამაშთა თეორიაში ეწოდება მინიმაქსის სტრატეგია. ასეთი არის ჩემი მინიმაქსის სტრატეგია. 1 თითის გაშლა 7-12-ი ალბათობით და 2 თითის გაშლა 5-12-ი ალბათობით. თუ ამ თამაშს ამოხსნით ჩემი ოპონენტის პოზიციიდან, მაშინ აღმოჩნდება, რომ მისთვისაც 1-12-ი აი ეს რიცხვი არის ოპტიმალური, მასაც შეუძლია ისე ითამაშოს. თავისი მინიმაქსის სტრატეგია აქვს, რომ 1-12-ზე მეტი აღარ წააგოს. და ის, რომ ნულოვან თამაშებში ეს ორი რიცხვი ერთმანეთს ემთხვევა, არის ცნობილი ჯონ ფონ ნეიმანის მინიმაქსის თეორემა. ეს ორი სტრატეგია გვაძლევს ეგრეთ წოდებულ ნეშის წონასწორობას. სანამ ვიტყვით რა არის ნეშის წონასწორობა, მოდი ვთქვათ, ვინ იყო ნეში, ჯონ ნეში, ეს არის ამერიკელი მათემატიკოსი, ნობელის პრემიის ლაურეატი ეკონომიკის დარგში, ისეთ მათემატიკის დარგში ნობელის პრემიას არ აძლევენ. ნეშის ცხოვრებასა და მოღვაწეობაზე გადაღებულია ფილმი, საკმაოდ კარგი ფილმი არის, 4 ოსკარი აქვს მიღებული. A Beautiful Mind, ასე ქვია ამ ფილმს, და თუ არ გაქვთ ნანახი, შემიძლია გაუწიო რეკომენდაცია. ახლა რას წარმოადგენს ნეშის წონასწორობა? უკეთესად რომ გავიგოთ ეს ცნება, მოდით დაუბრუნდეთ მაგალითს, ორი მობილური კომპანიის მაგალითს, A კომპანია და B კომპანია, თითოეულ შეეძლო გაეკეთებინა რეკლამა ზაფხულიდან არ გაეკეთებინა და ამ 4 შემთხვევაში რა სიტუაცია დადგებოდა მათთვის, აი ამ ცხრილში კარგად ჩანს. სოციალურად ოპტიმალური სიტუაცია არის 5-5, როდესაც ისინი არაკეთებენ რეკლამას და 2.5 მილიონს მიიღებს. სოციალურად ყველაზე არასასურველი სიტუაცია არის, როდესაც 2 აკეთებს რეკლამას და 3-3 მილიონი არის მათი მოგება. ეს არის აქ არის 4 ვარიანტი, სულ 4 სიტუაცია შეიძლება დადგეს.
ნეშის წონასწორობა არის ისეთი სიტუაცია, როდესაც არც ერთ მხარეს არ აქვს ცდუნება მეორე მხარესთან შეთანხმების გარეშე, თუ მეორე არ შეცვლის თავის სტრატეგიას, თვითონ დამოუკიდებლად შეცვალოს მისი სტრატეგია. ანუ მე თუ ვარ ერთ-ერთი მოთამაშე, მაშინ ვიტყვით, რომ ვართ ნეშის წონასწორობაში, თუ მე არ მაქვს არავითარი ცდუნება, რომ შევცვალო დამოუკიდებლად, ცალმხრივად შევცვალო ჩემი სტრატეგია. თუ ყველა შევთანხმდები და ყველა შევცვლით, ეგ სხვა საქმეა, მაგრამ ცალკე აღებულ არც ერთ მოთამაშეს არ აქვს ცდუნება შეცვალოს თავისი სტრატეგია, რადგანაც ის გაიუარესებს სიტუაციას. მოდით აი დავხედოთ ამ მატრიცას. აქ არის 4 სიტუაცია აღწერილი: როცა ორივე აკეთებს რეკლამას, როცა არც ერთი არ აკეთებს რეკლამას, პირველი აკეთებს რეკლამას, მეორე არა, და პირველი არ აკეთებს რეკლამას და მეორე აკეთებს რეკლამას. და მოდით დავსვათ კითხვა: ამ 4 სიტუაციიდან რომელია ნეშის წონასწორობა? როგორ ფიქრობთ? სოციალურად ოპტიმალური არის, როდესაც რეკლამას არ აკეთებს არც ერთი. იქნება ეს ნეშის წონასწორობა, მოდი ვთქვათ. ორივე 5-5 მილიონს იღებს მოგებას, არც ერთი არ აკეთებს რეკლამას, არის თუ არა ცდუნება, რომ უცებ კომპანია ამ მეორესთან შეუთანხმებლად დაიწყოს რეკლამები? არის ასეთი ცდუნება, იმიტომ რომ მაშინ გადავალთ სიტუაციაში, როდესაც ა კომპანიას ექნება მოგება 7 მილიონი. ამიტომ ასეთი სიტუაცია სოციალურად ოპტიმალური, ანუ ჯამურად საუკეთესო სიტუაცია, დიდხანს არ გასტას, ერთ-ერთს აუცილებლად ექნება ცდუნება, აქვს ცდუნება და მოხდება ის, რომ ერთ-ერთი დაიწყებს რეკლამის კეთებას და ეს სიტუაცია აღარ გვექნება დიდხანს. მაშინ რომელი არის აქ ნეშის წონასწორობა? თუ კარგად დაუფიქრდებით, ნახავთ, რომ ნეშის წონასწორობა არის ის სიტუაცია, რომელიც სოციალურად ყველაზე არასასურველია, ჯამურად ყველაზე ცუდია მათთვის, სადაც ორივე აკეთებს რეკლამას და 3-3 მილიონია მათი მოგება. ეს გვაძლევს ნეშის წონასწორობას. არც ერთ ცალკე აღებულს არ აქვს ცდუნება შეცვალოს თავისი სტრატეგია, იმიტომ რომ დაუშვათ ორივე აკეთებთ რეკლამას და ჩვენ ვართ კომპანიას წარმომადგენლები, ჩვენ თუ შევცვლით ჩვენ სტრატეგიას მეორესთან შეუთანხმებლად, მაშინ 3 მილიონის მაგივრად შევცვლით სტრატეგიას, ნიშნავს, რომ არ გავაკეთებთ რეკლამას, მაშინ 3 მილიონის მაგივრად ჩვენი მოგება იქნება 1 მილიონი, ანუ გავიუარესებთ მდგომარეობას. ნახეთ, რომ ნეშის წონასწორობა დამყარდა იმ შემთხვევაში, იმ სიტუაციაში, რომელიც სოციალურად ყველაზე წამგებიანია. და აი ეს სიტუაცია, იმიტომაც ჰქვია წონასწორობა, ეს სიტუაცია გასტანს ყველაზე დიდხანს. ეს არის ერთი მაგალითი, მაგრამ ამის შედეგებს, ნეშის წონასწორობის პრინციპის შედეგებს, ჩვენ ხშირად ვაწყდებით ცხოვრებაში და ამის მაგალითია, მაგალითად შეგვიძლია ვთქვათ არჩევნები, სადაც ყველა პარტია, აი დასავლეთში რო კითხოთ ადამიანს, ბევრი არ დადის არჩევნებზე, იმიტომ რომ ამბობენ, რომ ყველა პარტია ერთ და იგივეს გვთავაზობს დაახლოებით, დიდი არ არის განსხვავება. რატომ არის, რომ პარტიების პოლიტიკა უახლოვდება ერთმანეთს? იმიტომ რომ აი ზუსტად ნეშის წონასწორობა განაპირობებს იმას, რომ პარტიების პოლიტიკა მიმართულია ნელ-ნელა საშუალო ამომრჩევლისკენ და ის პარტიები ემსგავსებიან ერთმანეთს. კიდევ ერთი მაგალითია ის, რაც დასაწყისშიც თქვით, რომ რესტორნები ერთად არიან განლაგებული, წიგნის მაღაზიები, აფთიაქები, მივდივართ გზაზე და დიდხანს არ ხვდება ბენზინგასამართი სადგური და უცებ რამდენიმე ერთდროულად შეხვდება. ვთქვით, რომ ეს, რა თქმა უნდა, კლიენტებისთვის არ არის მოსახერხებელი და შეიძლება გვეგონოს, რომ თვითონ ბიზნესისთვის არის ეს მომგებიანი, თორმე ეს ასეც არ არის. ბიზნესისთვისაც არ არის ეს მომგებიანი, მაგრამ ამას ასე განკარგა ნეშის წონასწორობის პრინციპმა. იმისთვის, რომ ეს სიტუაცია არ მოხდეს, ისინი უნდა დაჯდნენ, მოილაპარაკონ და რამდენიმე კომპანიის ერთად მოლაპარაკება არც ადვილი არ არის და კანონითაც არის ეს აკრძალული. მოდით ამასთან დაკავშირებით, რამდენად განაპირობებს და ზემოქმედება აქვს თამაშთა თეორიას და კონკრეტულად ნეშის წონასწორობას ჩვენ ცხოვრებაზე, ნახოთ ერთი ვიდეო და ამით დავასრულებთ ჩვენს ლექციას.
მე დაგტოვებთ ვიდეოსთან და დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა.